Romeli națiile să ciun sau grup teha. Da meori națiile sari urbanului dacă mareba, romeliți rum să șim deși meșem de chihat turați datul probleme și nu am cutrit. Da am ori națiile ca înșe genelie să cu tertia nuba și a gen ca strategul gantareți gegma și care. Სხვადასხვა დეტალებიც ასევე თუ რა ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ნაწილია ვთქვათ ერთში და რა მნიშვნელოვანი ნაწილია მეორეში, იმიტომ რომ განსხვავებული თემებია, სოციოეკონომიკური ნაწილი და ურბანული ნაწილი. Ურბანული ნაწილი არის სწორედ ის ნაწილი, რაც მიწათსარგებლობა შეეხება ქალაქისა. Აქ არის კომუნიკაციები, ვთქვათ ქალაქში რა ვთქვათ არსებობს ხელმდგომარეობით მიწის ქვეშ ვთქვათ, რაზეც დგას რეალურად დღეს ქალაქი, ამის შესწავლა, საფუძვლიანი მისი დამუშავება მონაცემების და შემდგომ ზედაფენებზეც ასე თქვათ არქიტექტურული კუთხით ამის გათვლა და ასე თქვათ დაანგარიშება და შემდეგ ასე თქვათ ზონირების საკითხები ქალაქის თუ სად უნდა იყოს არქიტექტურული ზონები ქალაქის ასე თქვათ ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის შესაბამისი ზონები კულტურული თქვათ ზონა სად უნდა იყოს გამწვანების რეკრეაციული ზონები სამშენებლო ზონა და ასე შემდეგ რაც მთლიანად კრავს ამ დოკუმენტს. Პირველი ნაწილი სწორედ ეს არის სოციალ-ეკონომიკური ნაწილი. სადაც ძირითადად გამახვილ და რამოდენიმე ძირითად მიმართულებას ყურადღება, ეს არის სწორედ აი მოკლევადიან პერიოდში თუ რა უნდა იყოს მთავარი პრიორიტეტები ქალაქის განვითარებისათვის. აი პრიორიტეტებზე მუშაობა იყო ფაქტურად თითქმის 2012 წლის პერიოდში, თუმცა თითქმის 1 წლის განმავლობაში, თუმცა მას ჰქონდა რაღაც გარკვეული წინაპირობები. Bătăm, ai s-a interesat, ai spus, ai programa, ai noi strategia, ai dai să haraședix, ai hutit lișem de când, tu ai nicat la rogori, ai raședix motan, ai scalax. Dar ușa tu ai s-a talian pe programa, ai cereba, ai cereba, da, ma cram hoariro, ai programa cerdeba, da, ușa tu modișem de când ai tapi, da, ședeghi ara pe liara, ai scos, iseti ședeghi rogori, sunt dai jos. Anu, ai am strategii ce am ocali beba, am de net țint asta, eu scalax, am realuri și de ghitu dat geba, văd că nu mă hase, albate sunt prea interesant. Ți-am și la dar era ta ideba. Am gata, am avut, eu sunt meu ghit care trăi cu acest tip de documente, am stat rozul, cu ce am de buli. Sorde sare, realul și de ghit, când am mașinat, i knebe în hurțele buli, is cu atrat țări, am documente. Acest tip de documente s-ar să vă bani, s-ar că blu, s-ar că blu, s-ar pactura documente, romeliți, nu garcola taul de bulu, stuit mortele teul, s-ar gana hurțele, s-ar mașini, moțenului, ăla ismi martule, barat, arim, tavari, realul ქალაქის მოკლევადიანი პერსპექტივაში განვითარებისათვის. Ეს არის ფაქტ მოკლევადიანი პერსპექტივა, არსებობს ასევე გრძელვადიანი გეგმები ქალაქისა განვითარებისა, რომელიც ასევე შესამუშავებელია. Მე ვთვლი, რომ ეს პირველი ეტაპი არის საკმაოდ კარგი ნაბიჯი იმისკენ, რომ ასეთი ტიპის დოკუმენტიც შეიმუშაოს ქალაქმა, ანუ გრძელვადიანი. Ამას გაცილებით მნიშვნელობა ენიჭება, იმიტომ რომ ასეთი ტიპის დოკუმენტის არსებობის შემთხვევაში სწორედ დაცულია ის მოკლევადიანი პერიოდი კარგად, ანუ და გარკვეული ეტაპებსაც გადის ქალაქი, რაცა მივიდეს საბოლოოდ აი გრძელვადიანი პერსპექტივაში ასახული მთავარი პრიორიტეტების განხორციელების ასე ვთქვათ პროცესიდან გამომდინარე რაღაც შედეგამდე. Ამიტომ მთავარია, რომ ეს ისევ არ იყოს თაროზე და ასე ვთქვათ საკრებულომ უახლოეს პერიოდში ალბათ უნდა იზრუნოს, რომ ეს დოკუმენტი გახდეს უფრო კვენდითონარიანი. Ამ დოკუმენტს ამისათვის ჭირდება გარკვეული ეტაპები, ეს არის საზოგადოებასთან ურთიერთობა, ჩართულობა, დაფინანსება. Არა, დაფინანსება, ეს დამთავრებული ეტაპია, ასე ვთქვათ. Შემდგომი ეტაპი იყო სწორედ ის ეტაპი, რასაც ვთქვათ ჩვენ ვცდილობთ, რომ ასე ვთქვათ გავაკეთოთ. ყოველ შემთხვევაში ჩემ ძალისხმევამ მიმართულია იმისკენ, რომ რაც შეიძლება მეტი ჩართულობა იყოს ამ დოკუმენტთან მიმართებაში. აი, იგივე საზოგადოების ხრიდან, ბატონო, ხას არასამთავრობოები უნდა იყვნენ ჩართულები. არასამთავრობო ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზება მიიღეს ამ დოკუმენტ მენში მუშაობაში მონაწილეობა. Მე მისარგებლებ ასევე ათერითა მინდა მადლობა უთხრა მათ, განსაკუთრებით მინდა მადლობა მოუხადო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას ქუთაისის და ასევე ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაციას განსაკუთრებულ ასე ვთქვათ დიდი მადლობა, იმიტომ რომ ბოლო დრომდე მათთან ერთად ასე ვთქვათ ყველა ის დეტალი რაც შეიძლება ჩვენ ვცდილობდით რომ არ ყოფილიყო ასე ვთქვათ უგულვე ყოფილი და არ დაგვჩენოდა ყურადღების გარეშე, ვეცადეთ რომ
კარკოს შედეგებად მისულიყავით. მაგრამ ჩართულობა არის სწორედ ის, რომ შეიძლება ეს არ არის მთლად ისეთი დოკუმენტი, სადაც არ ნიშნულება არ შეიძლება, ან თქვა რამესთან დაკავშირებით გადათამაშება საზოგადოების ხრიდან. მაგრამ პირველში არის დეტალები, ისეთი დეტალები, რომელზეც აუცილებელია აზრი ისევ საზოგადოებიდან. ანუ აი თუ თქვენ დოკუმენტს გადავლებდით, თუ ასი ქარ პრიორიტეტები დასახული. ეს არის სწორედ აი მუშაობის შედეგად მიღებული პრიორიტეტები, რაც ჩვენ ჩავთვალეთ ქალაქიდან გამომდინარე უახლოეს პერიოდში. თუმცა არ გამორიცხავ, რომ იყოს ისეთი თემები, რომელსაც ჩვენ ვერ შევეხეთ, მაგრამ საზოგადოების ჩართულობამ ეს თემა შემოიტანოს აი თქვა დოკუმენტში, ან ცვლილების სახით, ან თქვა კონკრეტულად კონკრეტული მიმართულებაში, თქვა არ იყოს ის, რაც ჩვენ ჩავთვალეთ, არამედ იყოს სხვა. ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ, თქვა რაღაც გარკვეული თემები, რომელიც შეიძლება აი ძალიან ბევრი თემებია, იგივე პრიორიტეტებს, როდესაც გადავრებს საკმაოდ ისეთი პრიორიტეტებია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მე ვფიქრობ და ალბათ ესეც რეალური პრობლემაა, ზოგადად საქართველოსთან განსაკუთრებით ქუთაისში არის დასაქმების პრობლემა. ანუ ამ დასაქმების პრობლემას დაუშვათ რა შეიძლება, ანუ თუ გაქვთ ამ ხრივ რაიმე ესეთი მიმართულება, რომ აი დასაქმება როგორ შეიძლება მოგვარდეს, ანუ ქუთაისში განსაკუთრებით საკმაოდ მაღალი პროცენტით არის, როდესაც გადავავლეთ თქვენს დასაქმების პრობლემა, ზოგადად მთლიან საქართველოსი არის სერიოზული პრობლემა დღეს თქმარეობით გამომდინარე უახლოეს პერიოდში. აი მე თუ არის, რომ აი ქალაქს კონტესტ და განსაკუთრებით ჩვენს ქალაქში, მე გეტყვით, რომ ჩვენ ქალაქში დასაქმების ანუ პრობლემა საკმაოდ განსხვავდება სხვა ქალაქებიდან. მე უბრალოდ გარკვეული ციფრები შევადარე ჩვენი ქალაქის ასხვებს და შედარებით მაღალი მაჩვენებელი ამ კუთხიდან უმშევრობის დონე ჩვენთან სხვა ქალაქებთან შედარებით. Ну, ეს გარკვეულად გამოიწვია შეიძლება უახლოეს პერიოდში განხორციელებულმა მიგრაციულმა, როგორც შიდა და გარე, ასე ვთქვათ, პროცესებმა. შესაბამისად, ქალაქში თათ ჩამოდიან ახლობდებარე რაიონებიდან ადამიანები, რომელსაც სურს, რომ მოიპოვონ, ასე ვთქვათ, გარკვეული სამუშაო ადგილები. შესაბამისად, პირიქით, მიგრაციის მეორე მხარე, ასე ვთქვათ, მიდის ქალაქტოვებს ქალაქს და ეძებს სხვა ადგილას სამუშაო ადგილს. აქედან გამომდინარე, სადღაც ეს მაჩვენებელი ამ მაჩვენებლის შემცირებისათვის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი სწორედ ამ დოკუმენტში ეს არის, რაზეც ჩვენ გავამახვილეთ ყურადღებას, ამ მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, იმიტომ რომ ამის გარეშე შეუძლებელია ამ პრობლემის მოგვარება. ჩვენ ბოლო პერიოდში ჰქონდა ძალიან რამოდენიმე თემა ისეთი, რომელიც ამ კუთხით საკმაოდ აქტუალური იყო ქალაქთან მიმართებაში, კონფერენციებიც ჩატარდა, იგივე ვთქვათ, პარლამენტის თემა იყო, იგივე ვთქვათ, მეორე დედაქალაქის თემა და ასე შემდეგ. მე უბრალოდ ერთი შემიძლია ამ კუთხით თქვა, რომ მხოლოდ ის პრობლემა, რომ თქვათ, მაგალითად ქუთაისი იყოს საპარლამენტო დედაქალაქი და აი თქვათ პარლამენტის გადმოსვლა ქუთაისში შეძლებს თქვათ ამ კუთხით რაღაცა ძრებს, რომ ქალაქმა შეიცვალოს, ეს არ იქნება ერთი აქსიომა. და ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ პარლამენტის გადმოტანა ქუთაის არანაირი დაუშვათ ეკონომიკური კუთხით შედეგები? მე გეტყვით ერთ მთავარს, რომ მხოლოდ ეს არ არის მთავარი იმისათვის, რომ ქალაქში იყოს ასე თქვათ რეალური ძრები. ამისათვის მთავარია ის, რომ ის ეკონომიკური მაჩვენებლები, რაც დღესდღეობით ქალაქს აქვს, ასე თქვათ პარამეტრები, ეს პარამეტრები უნდა ასე თქვათ გააქტიურებული იქნეს. ანუ მარტივად გითხრათ, ჩვენი ქალაქი სხვა ქალაქებთან შედარებით არის ერთი ჩვეულებრივი, ასე თქვათ, ასე თქვათ აღებული პარამეტრი შედარებით დაბალ შემოსავლიანი, ვიდრე თქვათ შეიძლება სხვა ქალაქები. მაგალითად გეტყვით, რომ რატო მინდა ეს თემა აღნიშნო ამ დოკუმენტთან მიმართებაში? იმიტომ რომ რახან ვახსენე, რომ ის ასე ვთქვათ მეორე ქალაქის სტატუსი, ეს სტატუსი არ არის პრიორიტეტი იმისათვის, რომ უმშევრობის პრობლემა გადაწყდეს. იმიტომ რომ თუ ეკონომიკური მაჩვენებლები არ გაიზარდა, ისევ ხას უსვამ, ანუ არ შეიქმნა აქ სამუშაო, რეალური სამუშაო ადგილები. კონკრეტულად ეს იქნება ახალი საწარმოების კუთხით, ახალი ასე ვთქვათ ობიექტების გახსნის და ასე შემდეგ, სხვანაირად წარმოუდგენელია. ანუ მცირე და საშუალო
საშუალო ბიზნესი უნდა გახდეს დასაყრდენი პერსპექტივაში სამომავლო, ასე ვთქვათ, ქალაქის განვითარებისათვის. მარტი მაგალის კითხვით, სუბტა ეკონომიკური კითხვით, ვინ შეიძლება ვთქვათ გაითავისოს, ვთქვათ რაზე საუბარი კონკრეტულად, ქუთაისში, აი რო გადავალო თვალი, ნებისმიერ ქალაქში, თბილისში, ბათუმში, რუსთავში, ფოთში, ზუგდიდში. ჩვენ შევნიშნავთ ისეთ ბრენდებს, საქართველოს მასშტაბით არსებულ ბრენდებს, ჩვეულებრივ საშუალო მცირე საშუალო ბიზნესის დაკავებულ ბრენდებს, რომლებიც იქ საკმაოდ კარგად გზნობენ თავს. თუმცა ასეთ ბრენდები ქუთაისში ჯერჯერობით არ არის. Ну, მაგალითად ავიღოთ თუ გინდა იგივე Goodwill-ი, იგივე თქვათ Smart-ი, თქვათ აი ასეთი ტიპის ქსელის მაღაზიები, ხა უბრალოდ გარკვეული სფეროში შევეხე თორე ასეთი ბევრი მაგალითი შეიძლება მოიყვანოთ სხვადასხვა მიმართულებით. იმიტომ რომ სწორედ ეს არის მთავარი მათთვის, ანუ ბიზნესისათვის, რომ აქ ეკონომიკური აქტივობა შედარებით დაბალია. ამ კუთხით ანუ რეალურად მარტივ ენაზე რომ ვთქვათ, ანუ თუ ვთქვათ თბილისელ ადამიანს შეუძლია ვთქვათ დახარჯოს მეტი ასეთ ქსელში, ქუთაისელ მაცხოვრებელს შეუძლია გაცილებით ნაკლები დახარჯო. ამიტომ ინტერესი ნაკლები. ანუ მარტივად რომ და შესაბამისად მეწარმეების შესაბამისად ამ კუთხით იგივე თქვა სადისტრიბუციო ქსელსაც რომ თქვა გამოგითხვა აწარმოოთ თქვენ და იგივე თქვა რომელიც მუშაობენ რეგიონის კუთხით ისე ისიც გეტყვიან რომ საკმაოდ უჭირთ ქუთაისთან მიმართებაში გარკვეული ასე თქვა აქტივობების განხორციელება. სწორედ აი ამაზე უნდა ვიზრუნოთ ჩვენ, რომ გააქტიურდეს მცირე და საშუალო ბიზნესი. ანუ მეტი საწარმოები გაიხსნას და ეს იქნება ერთ-ერთი გამოსავალი, ასე ვთქვათ, ამ კუთხით. ბატონო, აი ეს ბატონო მალხას, აი მინდა რომ დაგისვათ ეს შეკითხვაც, აი როდესაც აი იგივე პარლამენტის გადმოტანა რო გადმოიტანეს, შემდეგ უკვე საუბარი იყო ქუთაისის სტატუსზე, ანუ რა შეიძლება გავაკეთოთ ისეთი, რომ აი ქუთაისს დავშვათ უფრო აი ესეთი ქალაქი გახდეს უფრო აი ეკონომიკურად შედარებით ძლიერი დავშვათ აი ესეთი და ითქვა რომ აი საუნივერსიტეტო ქალაქი გაკეთდეს, ანუ სხვადასხვა რაღაც საკითხები დაისვა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რაღაც ერთი კონკრეტული ფუნქციის მოძებნა თუ შველის ქუთაისის ისო დავშვათ იგივე როგორც ამბობთ ახლა თქვენ და მეც გეთანხმებით რომ ცირე და საშუალო ბიზნესი რა თქმა უნდა ი უნდა შეუწყოთ ხელი, მაგრამ იქნებ რაღაც სტატუსის მოძებნამ ან დავშვათ ამ ქალაქის განვითარებას უფრო შეუწყოს ხელი. როგორ ფიქრობთ, საინტერესო კონკრეტული თქვათ ახლა მაგალითი შეიძლება საკმაოდ ძნელი იყოს დღევანდელ ეტაპზე თქვა ჩამოყალიბება იმისა თქვა რა შეიძლება იყოს მთავარი ამ კუთხით. მაგრამ მე გეტყვით მანამდე რა შეიძლება იყოს მთავარი. მანამდე აუცილებელი და მთავარი იქნება ის რომ რეალურად ქალაქს ფუნქციონალურად უნდა მიენიჭოს სტატუსი, თუ კი ეს არის მეორე ქალაქი, ანუ ქვეყნის მასშტაბით, ამ შესაბამისად ამ მეორე ქალაქიდან გამომდინარე თვითონ თვითმართველობაში უნდა იყოს ცვლილებები. ანუ ჩვენ მქონდა საუბარი სადღაც 1 წლის უკან, 2 წლის უკან, კონკრეტულად მე ამ თემას ვეხებოდი ხოლმე, ხშირად და ყოველთვის ვეხებოდი დღემდე, ეს რომ ჩვენ მქონოდა სწორედ კანონი, ასე ვთქვათ, ქუთაისის შესახებ, როგორც თბილისა, როგორც თბილისა დედაქალაქის შესახებ კანონი, ეს შეუძლებლად კონსტიტუციის განსაზღვრული არის, მაგრამ რაც ანიჭებს მას გარკვეულ ასე ვქოთ მოქმედებას, მოქმედებას და მობილურობას ბევრ გადაწყვეტილებებთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, დღეს უკვე რეალობა სხვანაირია სიტუაცია. ჩვენ უახლოს პერიოდში ველოდებით ალბათ თვითმართველობების შესახებ ახალ კანონს, რომლიდანაც გამომდინარე შეიძლება საჭიროც არ გახდეს ამ კუთხით, რომ თქვათ დაიწყოს ზრა, რომ ქუთაისს კონდეს თავისი კანონი როგორც მეორე ქალაქს. რაც ხელშეუწყობდა ნამდვილად სხვა კუთხით ასე ვქოთ აქტივობების განხორციელებას, უფრო მოქნეს და უფრო ასე ვთქვათ გახდიდა თვითონ თვითმართველობას, მერიას, შესაბამისად გადაწყვეტილებების ქვედებებიც იქნებოდა უფრო ასე ვთქვათ შთამბეჭდავი. ეს იქნებოდა პირველი ასე ვთქვათ ერთ-ერთი მიზანი, მაგრამ რა შეეხება თემას ვთქვათ მიმართულებას, მე უბრალოდ მაგალითები შეიძლება მოვიყვანო, რომ ძალიან ბევრ ქალაქებში რაღაც გარკვეული სპეციფიკების სექტორები ან მიმართულებები ვითარდება. Ну, არ არის თავარი ვთქვათ მარტო საუნივერსიტეტო ქალაქი იყოს, შეიძლება ჩვენ საკმაოდ გამოცდილი თქვათ კვალიფიკაციის, იგივე თქვათ მეტ პერსონალი გვყავს, იგივე თქვათ მეტ სამედიცინო ცენტრია ქუთაისში. მაგალითად ვამბობ ისე თქვათ, შეიძლება რაღაც მიმართულებების განვითარება ამ კუთხით. მაგალითი ისე მინდა მოვიყვანო თქვათ უცხოური ქვეყნებისა, მაგალითად თურქეთში იზმირი ქალაქი. კი ბატონო. არის ერთ-ერთი სამედიცინო ცენტრი თქვათ თურქეთის მასშტაბით, ანუ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ თქვათ ანკარაში ან სტამბულში ან თქვათ სხვა თურქულ დიდ ქალაქებში არ არის განვითარებული მედიცინა, მაგრამ
ერთ-ერთი ძალიან ძლავრად განვითარებული არის მედიცინა, თქვათ იზმირში, სადაც არა მარტო მთელი თურქეთიდან, არამედ ევროპიდანაც ძალიან ბევრი ადამიანი ჩადის და ყოველ შემთხვევაში, ასე თქვათ, სარგებლობს ამ მომსახურებით. ანუ აქ დასაფიქრებელიც არის ამ კუთხით, თქვათ, შეიძლება სექტორული კუთხით, რა თქვათ, ჯანდაცვა იქნება ეს, თქვათ, განათლების კუთხით თქვენ ახსენეთ იგივე საუნივერსიტეტო ქალაქი თუ ასე შემდეგ, მაგრამ ისევ უბრუნდები ყველაზე მთავარს. Თუ აქ არ განვითარდა მცირე და საშუალო ბიზნესი, რაზეც რეალურად იდგა ქუთაისი, მარტივად გეტყვით, რომ იმ ძველი სახელწოდებიდან მეორე ინდუსტრიული ქალაქი, რომელიც ერქვა, აქ იყო ძალიან ბევრი საწარმოები, ხა რა თქმა უნდა, წარმოუდგენელია, რა ხა ეს საწარმოები ხა ხვალ გაიხსნას და უცებ ამუშავდეს თავისთავად ისეთ მდგომარეობაშია, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ რაღაც გარკვეული გამოცდილება ამ კუთხით იყო, შეიძლება ეს ყველაფერი გადავიდეს იმ ასპექტში, რომ მცირე და საშუალო ბიზნესს მიეცეს მეტი გასაკანი, შეიქმნეს რაღაც განსაკუთრებული პირობები. შეიძლება ეს თვითმმართველობიდანაც გამომდინარე იყოს რაღაც გარკვეული კანონის მიღების შემდგომ, თუ კი ექნება ამის საშუალება ქალაქ ქუთაის, რომ თქვათ, განსაკუთრებულ პირობებში ამყოფოს მცირე და საშუალო ბიზნესი. შეიძლება აქ რაღაც სხვადასხვა პროექტების განხორციელება, იგივე არსებობს თავისუფალი ინდუსტრიული ზონა, რომელიც თქვათ ფუნქციონირებს. ამის განსაკუთრებულ, ასე თქვათ, გაპიარება, უფრო მეტი მიზიდულობა შეიძლება ამის გარშემო თქვათ შეიქმნას. ანუ ბიზნესი სხვანაირად, ჩემი აზრით, პირადად ეს ჩემი აზრია, რამდენად სუბიექტური, ახლა თქვათ ობიექტური ამ კუთხით შეიძლება პოლემიკა გამართოთ, მაგრამ ერთ-ერთი მიმართულება ალბათ ეს იქნება, რომ განვითარდეს მცირე და საშუალო ბიზნესი. მითუმეტეს ამის ყველანაირი პირობები აქვს ქალაქ ქუთაისს, იმიტომ რომ მის გარშემო არსებული ყველა ის, არა, მის გარშემო არსებული ყველა ის პატარა, ასე ვთქვათ, რაიონული ცენტრები საკმაოდ ახლომანძილით არიან დაშორებული ქალაქიდან, სადღაც 20 40 კილომეტრის მასშტაბით არის თითოეული რაიონული ცენტრთან დაშორება. ეს არის სწორედ ამის წინაპირობა. კონკრეტულად თუ გინდა, აი, თუ კი განვითარდება ამ მიმართულებით სასოფლო სამეურნეო კუთხით სოფლის მეურნეობა, ეს საშუალებას მისცემს, ანუ ბიზნესის განვითარებას ასევე ქუთაისში, რომ ეს იყოს ურთიერთ, ასე ვთქვათ, ურთიერთ შეთანხმებული, ასე ვთქვათ, თანხლები პროცესი, ანუ ერთდროული მეურნეობის პროექტი, პროგრამა, ეხა ჩვენი წლევანდელი ბიუჯეტი ეს მთავარი პრიორიტეტია და შესაბამისად დაფინანსებაც გამოყოფილია. ხა ნუ ალბათ მომავალში ამის პერსპექტივაც არის, საკმაოდ დიდი პერსპექტივა, ამის გამოცდილებაც არსებობს. მე მარტივად ისე მაგალითს გეტყვით, რომ ქალაქის გარშემო საკმაოდ დიდი არის აქტივობა სასოფლო სამეურნეო კუთხით, გამოცდილება ამ კუთხით, იგივე თქვათ ბოსნეულის წარმოებაში, და ამას ჭირდება სწორედ უფრო მეტი დახვეწა და კარგი მენეჯმენტი. ამის ხელშეწყობას თვითმართველმა ქალაქმა ქუთაისმა უნდა გააკეთოს, რომ რამენაირად ხელი შეუწყოს მის გარშემო არსებულ ასეთი სიტუაციის უფრო კარგად განვითარებას. ასეთი ძალიან ბევრი მაგალითები არის იგივე ევროპულ ქვეყნებში, სადაც ქალაქები ზრუნავენ მის გარშემო არსებული რეგიონალური, თუ მართლა რეალურად ამ კუთხით იძენენ შემდეგ ისინი რეგიონალური, ასე თქვა, ცენტრის სტატუსს. ანუ ბუნებრივად ხდება ეს, ანუ ბიზნესთან ერთად ურთიერთობაში, ანუ რაღაცის დაძალება ყოველთვის იწვევს რაღაც გარკვეულ უგუ რეაქციას, ну შეიძლება ყოველ შემთხვევაში იყოს გარკვეული უგუ რეაქცია. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ასეთი ტიპის პროგრამა, როდესაც არსებობს და ის იქნება რაღაც გარკვეული დოკუმენტი თვითმართველი ერთეულისათვის, ეს არის სწორედ ის, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც მოვა აღმასრულებელ ხელისუფლებაში ქალაქის მასშტაბით, თუ იგივე თქვა საკანონმდებლო ხელისუფლებაში ქალაქის მასშტაბით, მისთვის უკვე იქნება გაწერილი ის პრიორიტეტები და თუ ასე თქვა ნაბიჯ-ნაბი ძივლიან ამ კუთხით, შესაბამისად შედეგებიც იქნება. ბატონო, ახლა სადმე როდესაც ამ პრიორიტეტებში მთავარი არის ინფრასტრუქტურული პროექტები და პროგრამები, ანუ განათება, წყალი, სკვერები, პარკები, გზები, ღვარსადენები, ეს ალბათ აუცილებლად უნდა და რეგულირდეს და მოგვარდეს. იმიტომ რომ ყველაზე მთავარი ეს ჩამოვა ქალაქში, ყველა ეს ინფრასტრუქტურა, რასაც ქვია, ყველაფერი უნდა იყოს. ახლა ბევრი რაღაც დაუშვათ გაკეთდა, მაგრამ იგივე ქუჩები, იგივე წყალგაყვანილობა, აი ეს რო თუ გიითხრება ეს ქუჩები ხელთავი და რაც გაკეთდა, ალბათ იმას ნიშნავს, რომ არ არის ხო კარგად გაკეთებული და ალბათ კარგად და საფუძვლიანად უნდა გაკეთდეს, არ ვიცი ახლა თუ გაქვთ გეგმაში კარგად გააკეთებთ ალბათ, იბეთია. ისევ ამბობ, ანუ
დოკუმენტში ერთი არ აწერია, მეორეა თუ არ გაკეთდა, შესაბამისად არანაირი შედეგი არ იქნება. ანუ ამისკენ უნდა იყოს მოწოდებული თვითმართველობა, რომ ანუ გააკეთოს რეალურად მართლა საქმე. აი სოციალურ პროექტებში დავშვათ რა გაქვთ გეგმაში, რომ ანუ მე ისევ შევეხები და შემდეგ გადავალ. თავარი რა თქმა უნდა არის საკითხები რაც იყო, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურის კუთხით, ანუ მართლაც ყოველსადენები, ქსელები და ასე შემდეგ, ეს არის ერთ-ერთი თავარი საკითხი, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვამბობთ ისევე ვთქვათ პრეტენზია გვაქვს რაღაც მეორე ქალაქთან დაკავშირებით, ასეთი ტიპის პრობლემები ქალაქს არ უნდა ქონდეს, პირველ რიგში ეს უნდა მოწესრიგდეს, ისევე როგორც ქვეყანას უნდა ქონდეს მოწესრიგებული გზები ქალაქებს შორის, ასევე ქალაქში უნდა იყოს მოწესრიგებული ეს ყველაფერი, რომ ეს პრობლემები ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს და მოისპოს. მარტივ ციფრს გეტყვით, რომ ქუთაისის 44% ასფალტირებული გზები. ან წარმოგიდგენთ, ნახევარი თითქმის არ არის ასფალტირებული და ამ დროს გვაქვს საუბარი ისევ და ისევ, რომ აი ვთქვათ ქუთაისი, ვთქვათ და მეორე ქალაქი, ანუ ეს პრობლემა არსებობს. უნდა გადაწყდეს აუცილებლად. ესე იგი, ეს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი უნდა იყოს უახლოეს პერიოდში. რა შეეხება სოციალურ პროექტებს, ანუ სოციალურ პროექტებში ბევრი რაღაც შეიძლება გულისხმოთ, მაგრამ მე ისევ ამ სოციალურ პროექტს ასე ვთქვათ, გარკვეულად დავაკავშირებდი ბიზნესთან, თუმცა ბიზნესთან პირდაპირ კავშირში მაინც არ არის, მაგრამ რეალურად ეხმაურება იმას, რომ შეიძლება რაღაც გარკვეული დასაქმების კუთხით, ანუ მუშევრობის კუთხის პრობლემები გადაწყდეს. ჩვენთან ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, თვითმმართველობაში შემოდის იგი თქვათ გარკვეული სოციალური და დაუცველი ადამიანების ჯგუფი, რომელიც ითხოვს გარკვეულ ერთჯერად ფინანსურ დახმარებებს და ასე შემდეგ, ანუ იგი თქვათ ეს შეიძლება იყოს თქვათ როგორც ჩეულებრივი რიგით მოქალაქე, ასევე გარკვეულ შეზღუდულნარიანი ასე თქვათ მოქალაქეები, რომლებიც გარკვეულ პრობლემებს აწყდებიან. შესაბამისად ასეთი ტიპის სოციალური პროექტის ერთ-ერთი მიმართულება არის სოციალური საწარმოების დაარსება და ამის სტიმულირება. ესეთი ტიპის მიმართულება არის ერთ-ერთი პრიორიტეტი ამ დოკუმენტში. ასეთი ტიპის საწარმოები რა თქმა უნდა ხელშეუწყობს, რომ ასეთ ამ ტიპის ადამიანებმა მოახდინონ თვითრეალიზაცია პირველ რიგში, გარდა ამისა არ იყვნენ შემყური ერთჯერადი დახმარებისათვის მერიისა და გარკვეულ საწარმოში მათ ინტეგრაციაში ჰქონდათ მუდმივი შემოსავალი. შეიძლება იმდენი არ არის თქვა, რაც ერთჯერადად ითხოვენ ხოლმე თქვა, როცა მოდიან აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მაგრამ ხელისუფლებასთან თხოვნით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საშუალებას მიცემთ, რომ ყოველთვიურად თქვა თავიანთავით დააკმაყოფილონ და თქვა გარკვეულად ოჯახის წევრებიც. Ну, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი თქვა აღნიშნე სოციალური კუთხით ხელშეწყობა, რადგან ასეთი ტიპის სოციალური საწარმოები ჯერჯერობით ქალაქში არ არის და რა თქმა უნდა, თუ ხელშეუწყობთ ასეთ ტიპის საწარმოებს, სადაც კარგი იქნება მათთვისაც და თვითონ ქალაქისთვის. ბატონო ახალ საერთოდ როდესაც აი სოციალურ პროგრამებზე ვსაუბრობთ, ზუსტად საუბარია იმაზე, რომ რაც არ უნდა გაიზარდო სოციალური დახმარება, ერთჯერადი იყოს თუ გინდ, თუ საერთოდ აი ესეთი ხანგრძლივი იყოს, ხო? აი მე ვფიქრობ, რომ ალბათ დასაქმება უფრო სჯობს ამ ადამიანების, რომლებიც სოციალურად დაუცველები არიან იგივე, ვიდრე დაუშვათ ერთჯერადად სანხამისზე და ისევ იგივე მდგომარეობაში იყოს ცოტა ხნის შემდეგ. Ну ეს ალბათ ისევ უმუშევრობის პრობლემასთან მივდივართ. აი რა შეეხება განათლების პროგრამებია, ასევე სპორტისა და კულტურის პროგრამები, ტურიზმის ხელშეწყობის განვითარება, აი ტურიზმთან დაკავშირებით ალბათ ამ ზემოთ ჩამოთვლილი ეს ყველაფერი უნდა მოგვარდეს, რომ აი ტურიზმს მე ვფიქრობ ალბათ, რომ ტურიზმის განვითარებას ხელი შეეწყოს. ტურიზმი არის საკმაოდ საინტერესო მიმართულება, იმიტომ რომ გეტყვით საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გაკეთებული კვლევის შედეგად არსებობს დოკუმენტი, ეს არის რეგიონალური განვითარების სტრატეგია ტურიზმის იმერეთის, ნუ მთლიანად ქვეყნის და განსაკუთრებით იქ აღნიშნავდი იმერეთს, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად ამ დოკუმენტის მოცემულობით გავედით მეორე ადგილზე საქართველოს მასშტაბით როგორც საინტერესო ტურისტული რეგიონი. საკმაოდ საინტერესო არის ამ კუთხით ის, რომ ქუთაისში და იმერეთში არის ძალიან ბევრი ასეთი ტიპის ობიექტი, რაც საინტერესოა ტურისტებისათვის. გარდა ამისა, ძალიან ბევრი კულტურული და ისტორიული ძეგლები, რომელიც ხელშეუწყობს ამ მიმართულების განვითარებას და ძალიან ბევრი ასევე არის ადგილები, სანახაობების კუთხით, ასე ვთქვათ, კურორტული ზონები, იგივე საირმე, წყალტუბო, ნუნისი და ასე შემდეგ, რომელიც კრავს თლიანად ამ სისტემას. სწორედ ეს იყო და გარდა ამისა, ფაქტიურად ეს რეგიონი არის შუაგული საქართველოს, ანუ ის რომ თუ განვითარდება
კარგად იგივე რეგიონი და შესაბამისად ინფრასტრუქტურა ამ რეგიონში იგივე თქვათ აეროპორტთან დაკავშირებული თემა. ანუ აქედან მოხვედრა საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ტურისტული კუთხით ჩამოსული ადამიანებისა გაცილებით უფრო მომგებიანია ვიდრე თქვათ დაიწყოს რომელიღაც ერთი კუთხიდან. ანუ უფრო ასე თქვათ ადვილად არის შესაძლებელი ზღვაზე ასე თქვათ მოკლევადაში ჩასვლა, ასევე მთასთან დაკავშირებული მთიან კურორტებთან დაკავშირებული პრობლემები, იგივე დედაქალაქიც ანუ 200 კილომეტრის მანძილზეა. შესაბამისად ეს საშუალებას აძლევს ტურისტულ კომპანიებს, რომ სწორად დაგეგმილი მენეჯმენტის შემთხვევაში სწორად აერჩიონ თქვათ რეგიონი, საიდან უნდა დაიწყოს ტურისტული ასე თქვათ მათი ასე თქვათ ბიზნესის ხელშეწყობა ყოველ შემთხვევაში იმ კომპანიებთან, ვისაც ისინი თანამშრომლობენ. მე გეტყვით სტატისტიკას ასევე, რომ ძალიან კარგი ციფრებია, რომ იზრდება მაჩვენებლები ამ კუთხით, ასევე ძალიან კარგია ეს, რომ აეროპორტის გახსნა ხელი შეუწყო ყოველივე ამას. საკმაოდ ბევრი ნაკადი არის ასე ვთქვათ უკრაინიდან, ასე ვთქვათ რომელიც ფაქტიურად ჩამოდიან ქუთაისში, იმის გამო რომ რეალურად საინტერესო არის ასე ვთქვათ ქუთაისიდან შემდგომ მოხვედრა სხვადასხვა ადგილებზე, იგივე ვთქვათ გუდაურის მიმართულებით, იგივე ბაკურიანის, ბორჯომის მიმართულებით თუ ასე შემდეგ. ასევე საკმაოდ ნაკადია საინტერესო და ციფრები მეტყველებს იმაზე, რომ იგივე ვთქვათ აზერბაიჯანში მოძრავი ვთქვათ ადამიანების ტურისტული ნაკადი ხშირად ქუთაისიდან მოძრაობენ, იგივე უკრაინიდან, ან ბაქედან მიემგზავრებიან. შესაბამისად ასევე იგრძნობა პირიქით და ეს სწორედ არის ინტერესი, რასაც ჭირდება ახლა ხელშეწყობა. ანუ სწორედ ასეთი ტიპის გარკვეული სექტორული კვლევებით უნდა იყოს დაკავებული თვითმართველობაც, რომ არ გამოეპაროს ის მიმართულებები, რაც ხელშეუწყობდა რეგიონალურ კუთხით ქალაქის დამკვიდრებას. Ну и медиа ეხლა უკვე ამ კუთხით იზრუნებს თან სტრატეგიას მიღებული გაქვს. აი ბატონო მახაზ, მე დამაინტერესა თქვენ მე ბუკლეტები მომეცით, რომელიც ანუ ქალაქს პირველ რიგში დავიწყებ ეხლა, რადგან ტურიზმზე საუბრობ, და არ ხონდა ქალაქის რუკა. Да ძალიან ხშირად, როდესაც ჩამოდიოდნენ მცხოვრები და ითხოვდნენ, არ ხონდა ჩვენ ქალაქის რუკა და აი ამ პროექტ ის ანუ ფარგლებში და USAID-ის დახმარებით და ხელშეწყობით, ხო? უკვე ქალაქის რუკა გვაქვს. და აი რაც ბუკლეტები ახლა რომელიც მე ხელში მიჭირავს, ეგრეთ წოდებული ანუ სახელმძღვანელოები, ესე ვიტყოდი, უკვე არის ქალაქის შესახებ და ალბათ სასიამოვნოა, რომ ტურისტებს შეგვიძლიათ რაღაც გარკვეული წარმოდგენა შექმნათ. ანუ ყველა ქალაქში, ანუ ევროპულ ქალაქებში, როდესაც ჩადიხარ, ესეთი სახელმძღვანელოები არსებობს. Ну, გარკვეული სავიზო ბარათებია, შეიძლება სარეკლამო ხასიათის. ეს ძალიან კარგია, ხაკუთა. ეს რაღაც გარკვეული ნაწილი თქვენ ახსენეთ და დაფინანსებით, მაგრამ ეს ძირითადი ნაწილი, ანუ დაახლოებით 90% ამ ასე ვთქვათ სარეკლამო ბუკლეტებისა თუ ასე ვთქვათ ქალაქის ამსახველი სიტუაციის ბროშურების და ბარათების, ეს არის თვითმართველობის მიერ გაკეთებული. ანუ თვითმართველობა ანუ უშუალოდ USAID დაგეხმარათ. Пара, ну, იყო რაღაც გარკვეული მიმართულება, სადაც USAID იყო ჩართული, მაგრამ ძირითადად ფაქტიურად ჩვენი ასე თქვათ უშუალოდ ჩვენი ნამუშევარია. თავარია, რომ ასეთ ტიპის მსგავსი ბუკლეტები, ბროშურები შეიქმნა. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თქვენ ახსენეთ, ეს იყო რუკები მართლაც. ჩვენ ხუთი ტიპის რუკა გავაკეთეთ ჩარშან, რაც მთავარი იყო ქალაქისათვის, ეს არის ევროპული სტანდარტებით გაკეთებული რუკები, რაც საშუალებას მოგცემ სხვადასხვა ქნების მერიცულება იქნება ქალაქის მასშტაბით, ქუჩის იქნება ეს თუ თქვათ რაღაც გარკვეული ზონის და ასე შემდეგ, შევიტანოთ ცვლილებები და ყოველთვის გვექნება საშუალება, რომ გამოვცეთ კიდე უფრო უკეთესი ქალაქის რუკა. მაგრამ ყველაფერი ყველაზე მთავარი აქ, რაც მე ვთვლი, რომ ამ დოკუმენტის კუთხით შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ აქცენტი, ის არის, რომ ამას ყველაფერს ჭირდება ასე ვთქვათ შემსრულებელი და გამკეთებელი. შესაბამისად უნდა შეასრულოს ეს კონკრეტულად თვითმართველმა რგოლმა ქალაქისა, ანუ საკრებულომ და მერიამ აღმასრულებელმა, შესაბამისად თუ არ იქნა ნება და ეს დოკუმენტი იქნება თაროზე, რა თქმა უნდა, ისევ არანაირი შეიძლება. ანუ მერიამ უნდა შეასრულოს როგორც აღმასრულებელმა ორგანომ. და ამისათვის ალბათ არის საჭირო პირველ რიგში ცვლილებები თვითონ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ანუ მერიაში. კონკრეტულად ამ მიმართულებით თუ იქნება ცვლილება,
საკმაოდ კარგი გაკეთებული. ალბათ იმედი მაქვს, რომ ეს დოკუმენტი არ იქნება თაროზე შემოდებული და ალბათ მოუწევს ამ დოკუმენტს კიდევ დახვეწა. Да, კიდევ ასე ვთქვათ, საკმაოდ კარგ დოკუმენტად ქცევა, ანუ გეგმად ქცევა, რაც ხო ჩადებული. დიდი მადლობა ბატონო მოხასთან. მე ვიტყოდი, რომ მე მგონი ახლა ქუთაის აღარ აქვს იმის დრო ჩვენს ქალაქს, რომ რაღაც დოკუმენტები შემოიდეს თაროზე და ვითმეტეს უკვე მიღებული სტრატეგია და წარმატებებს გისურვებთ სამწუხაროდ ჩვენი დრო საითერო დრო იწურება წარმატებებს გისურვებთ ამ კუთხით მუშაობისათვის და იმედი მაქვს რომ ჩვენი ქალაქისათვის აი სტრატეგია რაც არის კიდევ უფრო გაფართოვდება და ვითმეტეს თუ არასამთავრობო ორგანიზაციებიც იქნებიან ჩართულები და საერთოდ საზოგადოება უნდა იყოს მე ვფიქრობ ჩართული თუ რა კეთდება მის ქალაქში როგორ კეთდება და შესაბამისად თვითმართველობას უნდა მოსთხოვოს თუ გინდა პასუხი რაღაც რიგ საკითხებთან დაკავშირებით დარმატებებს გისურვებთ ისევ და ისევ. პირველში შეგაწყვეტიეთ, აუცილებელი რაც ბოლოს შევთქვით, ეს არის რომ ის დოკუმენტის განხორციელებისას აუცილებელია პროფესიონალი ადამიანების მოსვლა აღმასრულებელ ხელისუფლებაში. ეგ აუცილებელია ყველა სისტემაში და იმედია რომ იმედი მაქვს რომ ასე თქვა ჩვენ უახლოეს ხანში ალბათ ასეთი ადამიანები ასე თქვა გაცილებით მეტი იქნებიან, თავიანთ თქვა სპეციალობიდან გამომდინარე და შესაბამისად ჯერ ასე ხავს აუბრობდით ბოლოს ეს იქნება მთავარი ის რომ ეს დოკუმენტი არ იქნება თაროზე და განხორციელებული. კი ბატონო, ანუ 5 წლის შემდეგ ქუთაისი იქნება საკმაოდ კარგად განვითარებული ქალაქი, ხო ესე ამ გეგმით. იმედი უნდა იქონიოთ. კარგად ძანდება და დიდი მადლობას მოგახსენებთ. კარგად ძანდება და ძვირფასო რადიო მსმენელებო, მომავალ სამშაბათამდე. ტრიფიცაჯი. ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს. ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. ტრიფიცაჯარო. ჩვენ ვსაუბრობთ ყველა